გამარჯობა, მეგობრებო, ჩვენ ყოფებით ბათუმში, რატის ბარში, მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. ეს კი მეოთხე დასი. კიდევ ერთი. გავახატე ბიჭებო. არა გუშინ. გავამეოროთ დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე, ბიჭები აქ არიან, პეტო შემოგვიერთდება, გადაღებაზე არის და რამოდენიმე წუთში შემოგვიერთდება. ვაჩეს კიდე დიდი მოკითხვა პირდაპირ ამერიკაში, პენზმას. დიდი სიყვარულით, მაგრამ მესამე გადაცემა აუცილებლად იქნება უკვე ვაჩესთან ერთად. ანაკეთან ამერიკაში. კი, ანაკეთან ამერიკაში, ან სადმე, რა ვიცი, ევროპაში, რა ვიცი, სად ნებისმიერ სოფლის ნებისმიერ წერტილს. რა გიბათო. მაგას აღარ დაგფინები თუ გამორეკა. რა წამოვშ. მშვენია რა. არა, უნდა სიგიჟებდე, უნდა ერთი. არა, თქვა უნდა. უნდა წამოვშ. იქნება, კაროჩი. უნდა რაო. ვის არ უნდა, ვის არ ერატება. არა, აქეთ რა უნდა. თქვა რა შვებით, ბიჭებო, აბა რა ვახართ, როგორ ჩაიარა თქვენთვის ზაფხულმა. ეხა ეს ვიდეო რო იდება, სავარაუდოდ ბათუმში რატის ბარი უკვე დაკეტილი არის სეზონურად და 2025-ში აუცილებლად შევხვდებით ისევ და ისევ, ოღონდ უფრო მაგარი ამბებით და რა თქმა უნდა ყოველ სეზონზე, ყოველ ზაფხულში ბათუმში აუცილებლად შევხვდებით და მაგის გარდა თბილისში რატის ბარში ბარათაშვილის 2 ნომერში ყოველ დღე გელოდებით. შესვლა უფასო არის, გულაობა, მაგარი ამბები, ბევრი ხალხი და რომ მიხვალ და აი ხალხი რო დაგხვდება. მოიცი, შუაპირა იქნება თუ პარასკევი შაბათი ხალხი იქნება მოგზანდით და დანარჩენი თქვენს კარგ განწყობაზე და გულაობაზე ჩვენ ვისრუნებთ ძმაო. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბათუმში, ვინც გვეწვიეთ, გვერდში გვედეგით, იმიტომ რომ მართლა სასწაული სეზონი გამოვიდა. სუსავსეი მაგარი იყო შენი მომავალი. სუსავსეი იყო, სუ გულაობა, სუ მაგარი ამბები და მოკლედ უფრო მაგარი და მაგარი რაღაცები იქნება. დავიწყოთ ხო ეხა ბიჭებო, მე და გადავინაც ხო უკვე თამაშზე, ცოტა ტალევა მე. ო, სანამ თამაში ერთდროს შეხვდეთ არა? ბიტი ხო და ჩვენ შეგრევას გავაბარჯოს ის. ო, შეგრევას გავაბარჯოს. ე, მაგიდალი. ეჟავი უმაგ რაღაცა. ხო, ხო, ამას დავწერათ არსო, მაგრამ მაშინ გაგმოჯექი არა. პირველს შენ ხო ერთი დალი ერთი დალი გაგიმარჯოთ ძმა გაგე შეხვედრა ჩვენ შეგრევას გავა აუ გაგე ახსნა და ბანი არა დავაი ო როგორ სასიამოვნო კარგია ახველია გასკარგია კარგია სადალია ჩვენ და ხო არ იყავი 1.5 საათის წინ 1.5 საათის ი ხო, просто გადაცემის ფორმალურად წეხანაც რო იკითხე ბიჭები, რა შვებთ, რა ვახართ ხო და ყოველდღე. ყოველდღე. ხუთი საათის წინ წევედი. ბიჭებო, მოდი თამაშზე გადავინაცვლოთ. გადავინაცვლოთ რატი გადავა. რაცამდე იქნება თამაში? თქვენ ერთი მხარე, თქვენ მეორე მხარე. მოგესალმებით. პეტო რო მოვა, რომელი მხარეს მინუსში იქნება, იმ მხარეს დაუჯდება პეტო. ესე გადავწყვიტოთ, ესე იქნება ზმაო სწორი. სწორი. პატარა ხარი წავაგო. ხო და ბოლოს მოგევაჯობია. თამაში არის შემდეგნაირი, 10-მდეა თამაში, მაგრამ ყოველი მეორე, ყოველი მესამე, ნახოთ გადავწყვიტავთ, არის სხვადასხვა სასმელი. მხოლოდ არაკი არ მოგიწევთ. იქ შემოვა ჩივას რეგალი, ბადრის გრიგალი, ვისაც ახსოვს. წაიკითხე ხმამა. ჩივას რეგალი. ჩივას რეგალი. ბადრის გრიგალი. სუჯი. სუჯი. ბადრის გრიგალი. ეგი არის ბაბუამისის გრიგალი. ეს არის კაროჩე, ყველა ქუთაისას აქ დანალევ. რა ქვია ამჟამად? ჩივას რეგალი, ბადრის გრიგალი. ბადრი, ბაბუ, მიყვარს. მოგესალმებით. ჩვენი. ძინა. ოჩე, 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 ბაბუის. წინა გადაცემა, ვისაც ნანახი აქვს, კი ემახსოვრება. მაგის გარდა აბსენტები, ბომდამშენები. მე მომიყურებ ზო, მე ყველაფერი მივიღე წინა გადაცემაში. აჩო ვიცი რომ მაგას სვავს. აუ, აჩო ვინ არიცის? აჩო ვინ არის? ერთხელ წამოსდა რატის ლიმიტო გაქო თბილისის იმაში, ხო ის და დახვრიტა შენ. რასეჯი ხო ჩემი და აბალი მიკაინდეს. ჩვენ ბიჭებო, როცა არ უნდა მოხვიდეთ ჩვენთან. იცი რა დღეს ამდე ინდავლიე? მე და რეზიმ დავკეტე ჩემი ბარი ძმა. ქუთაისო ჩემოსღეროდი ჭიგნი. დედას ვიცავ. აუ, ძალიან ბევრი დავიდი. ბიჭებო, თამაში არის შემდეგნაირი, სხვადასხვა ცნობილი ტრეკი, როგორც ქართული, ასევე უცხოური, მაგრამ ნუ შემსრულებელი და თვითონ ტრეკი შანსი არ არის რო არისოდეთ რა. თქვენი სფეროდან იქნება ძმაო და ოღონდ ეს ყველაფერი იქნება შემოტრიალებული. ანუ ის ტრეკი იქნება შემოტრიალებული. რა შეგვიყურო უნდა იმ ლაი ფრევე. აი ინტერესი. კიდე ანუ უნდა დაასრულოთ და გამოიცნოთ რომელი არის სწორი რა. ჩემი მე და გავთქვით ახლა. კი. აი დავიწყოთ ხო? მიდი საინტერესოა ერთი, მაგრამ აი გავცხოთ ერთი.
ერთი რა გვაქვს? რა გვაქვს? აი. აი. ხოლმე ერთ სამჯერ შევამოწმო ეს ხო ხომუშავს ეს. არა, არა. მოიცა. დაცხებული. ეგრევე რომ მოხარ ხელი უკან აი. გაგემარჯოს ახლავა. შეგერო, ბიჭო, შეგერო. გაგემარჯოს. თორემ მეორდება იგივე რა. რაცა მეეჭება და მოგება გაქარებო და ვერ სვა. შემდეგი ბიჭებო, შემდეგი. ეგრევე ქულა გერწულა და სვავ. გადავახვიო. ვერა, ვერა ხო? ვერც ამას რო შეშალამებ. ვის ხალიფას Black and Yellow, Black and Yellow. ვაგე ველო, ვაგე. ვერა, მაგას ხო როშები არ ვიცი და სიმღერა ვიცან. ეხ ბიჭებო. მედი, მედი. მოდი ძმაო, ამ ჭიქით შენს გაბედნიერებას გაუმარჯოს. ხო, ბარემ სადგეგზე რო თქვიდა, ეგე შეხედე რა ტექნიკურად თამაშობს. სამადლობელი რომ ეიხანო, მაგრამ ეს რო და ბალიო ბაირე. ბაჩე, დაგიოცავ შენს მეორე ნახევარფინალიდან მარტივად. სულ ჯამთეი და ბედნიერი მოკლედავი ცხოვრების. დაგიოცავ და მე ბოლო თითი გვანახე რა, ზოვას გაგო. მომისმენ ჩვენ რომ მოგუწეს მე დავლებ. არა, მე ამას სვამ და შედი. აი, მაშინ დავლებ მე ესე დებილია. დაგიოცავ. კარგად გამყოფოს. შენს მეორე ნახევართან ერთად ძმაო. მაგრამ გამიხარ და ნახე სხვათა შორის და მადლობა ბიჭებო, აბა და დაგიოცავ ჩვენს მეორე ნახევარს. ჩვენ საკაიბოთ. ჩვენ არა უშვებს. მზათხარ? მზათხარ. ჯუჯუ. რაც პატარა მომენტი უნდა დაიჭირო, ხა? ბუთენგი ხო? ინა? ბუთენგი, ბუთენგი. ბუთენგია? საგო кай ბიჭი ხარ, დავაი ბიჭი და გარ. ორი ერთი. რაშო ორი ერთია, ისეო. ბიჭებო, ამის შემდეგი იქნება უკვე ბადრის გრიგალი. აუ მაგი აბა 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 ჩივას ლეგალი ბადრის გრიგალი მუსიე ბაბო პლასმასის ბაბო მუსიე ოდი ბადრის კიდევ ერთი მოკითხვა ბაბოს. არა, ამის მერე არა. აი თქვენც რო დალებთ, აი შემდეგი ეტაპი იქნება უკვე. ეს არის რაც არის. შემდეგზე გადავინაცვლეთ. რა თქმა უნდა. ჩიქი არია. კენიკა მარიო. დაჭირი რაღაცა შეჩემა რომ მიგახარ. მედი ხა ხო უწევდა რაღაც განსხვავებული და საერთოდ. თქვენ რო დალებთ აი მერე უკვე. მოაჭა ბოდაში. ჩაო რა 100000-ზე წავდივარ. დაგდეზე ჩემი ძმა? 200000. აა, მე 100000 დივიდი და მოდი იგი დაახლოვდა. კარატი უკვე 250000. არა მაგარია. მაგარია რა. ორი თორი არის ბიჭებო ანგარიში. ამის შემდეგი ბიჭებო უკვე ვიც აგებს სოს აბსენტს. აბსენტს. აუ ეგი რო არ მეიგუა ჩი არ შემთავს ვიცა ვარ იმენა, კაროჩე მაწყენიებ, მაგას ვერ დავლებ რა. ხელი გაწი. ვიწრინ. ხელი. აბო ბრა თბილისო. შენი დედასწისა. აბო თბილისო. აბსენტი ბიჭებო, აბსენტი ძალიან. მუსიე, ახლა მოდი რა ქენ იცი, ჩვენ ხო დავლიეთ თქვენ ჯერზე. თქვენ არაკი დავლიეთ, მაგზე და შე. დავლებ ძმა, რატო არ დავლებს? არ დავლებ. დავაი ძმა, ჩვენ ძმაკაცობას გამომაგდეთ. აბა რა, ჩემს. იტო ეს. დავაი, დავლიე, დავლიე. ერთი ჩევა რომ ეგრევე, აი ეს ადრე ერთი ხუთი გადავშე. აჰა, ეგ არის. მედი ვაჩკონა. დავა ჩემს. ვაჩე, დაანგრი.
შეხედე ჩაგიკი და იმნაირი დასალებია შენს მომას ვიცა. არი შეჩემ ხო თუ რა. ცეცხლი ხედა. მე მინდა რა. რა. მიდი სამიდა. ერთი ვარდა. ეგე ერთია ბიზნესი. დალევა მიშეი. მიდი. YouTube. Давай. Сипостуйс эти хваури ше. Кагило сот მეორე ნახევარს მიჭერო. მადლობა, брат. შემოგები. Давай, მიჭერო. Попробуй кандидатов, ну, на шоу. Ирвезе, брат, ახარო. არა. ანგარიში არის 4-ით 3. ვაჩი ამხელის ფახა. ბიჭებო და გოგოებო, ვაჩე ჩამოვიდა. აა ჩამოვიდა. ვაჩე. დავსი. აგერანა. ჩემი მემიზარდე. ხმაშები ცვალე გაროშე. ე? კი, ბიჭებო, სანამ შემდეგ სასემაზე გადავალ. ბიჭებო, სანამ შემდეგ ტრექსი გადავალ. რატი ერთი ჭიქა დალია და დაწყო. იქამდე აქ ჩვენი ძმა აქ რაღაცა ჭიქებს იპარავს თო. სუსტად, ბრატ. აი, საერთოდ მოპარავი. ბაცე, ბაცი. ეტო მოვიდა. აი, ერთხამე ვიპარე არ შემერგო, არაფერი და არც ერთი არ შემერგო. ეგ არ ეგ შემერგება მარაი, არ შემჭა. მოდი, პეტა, მოდი. ფარსერ მოვაკო. ეხა არის 4-3 ანგარიში. როგორც ვთქვით, იმ ეტაპზე, როდესაც პეტო შემოგვიერთდებოდა, რომ მხარესაც ნაკლები ხულა ექნებოდა, იმას დაეხმარებოდა პეტო. ამიტომ გამოვიდა რომ აგერ CJ-სთან და აჩოსთან ერთად იქნება. აი ა. სტოპ, სტოპ, და ვაჩეს წინამდე. პეტო, ხოსვაო? კი, რა თქმა უნდა. ნახეთ რამხელა, რამხელას სულა არის წინა გადაცემიდან აქამდე? აა, ამ კაცის ბალია ჩემი გალოტება, სულა დაგრეული ცხოვრება. პირველად ჩვენ და დაგვია ჩვენთან ძალია და ეხა უკვე დადგან დააგვიანე ძმაო ორი ჭიქა ვადალი უეჭველი აო ბაზარია და ის შენ ერთი ცალი გამოტოვებული რო გაქვს ის ერთი ცალი ეგაც პეტოსთან ერთად ძალია ძმა და გავაგზელოთ უფალი იყოს ხო ჩვენი ფარველი ჩვენი საყვარელი ადამიანების და უფლის წალობით და უფლის დედებით შუდობა ყოფილი იყოს ხო აუ ეუნებ ტექნიკურად თამაშებული მაგრამ შენ შედავდი ამაინდე და მეორე ჩემი ტიმეთი არ მაინტერესებს. ნახე, შეხედე ჩემი მე. საო, საო, საო. შენ რა გამიტარება მიიღო? ორივე ერთად დალიე? მე შენი. მინდი. აუ, მემარჯო, ისე გაგვიმარჯოს, მე პირუ არ დაგჭირდეს ხო ის? ისე გაგვიმარჯოს, რომ მეორეთ არ დაგჭირდეს. ჩიგაზო მალავს. ეგიც მეიპარა ხელში დეიპარა. ჩიჩას არ მალავს, ბაკი ბიჭკა. ბიჭებო, ხლა ასეთი ამბავი გვაქვს. ყოველას გაქვთ ხა თქვენ ორ-ორი თავისუფალი ჩიქა, ამიტომ ჩიოს რეგალი, ბადრის გრიგალი შეავსებს. და და ხე ქეს ჩიქებს. ვიღანე, ქვენ არიცით რა სურნელი ტრიალებს აქ. ქარი მომიწია ის. ეს ჩიქა შემოდი მოდი. ცოტრეს უნდა ცოტრეს. აუ, მაგი ბოლონია და გეცოთ ნიკო ჩემ თავს გავიცეცი. ტაშით გავაციროთ ეს გენიალური სასმელი. აგერ ბიჭები ახლა უკვე მიირთმევენ. გადავინაცოთ უკვე ნელ-ნელა შემდეგზე. 4-ით 3 არის ბიჭებო ანგარიში და ყურადღებით აბა. დავა. 50 ცენტი. 50 ცენტი. 50 ცენტი.
მიერთი ბიჭებო. მიერთი, მიერთი, დარდააყოლო, დარდააყოლო, დარდააყოლო ბიჭებო. მოდი, ამიტი პეტოს დავლოსავ რა, დარდალეს. აა, შემოსრულების აღიზედო. ოჯახული დარდალი ვარ მოთხუნდება. არა, არა. არა, უნდა დალიო, მედი, შეძლოასვით. არა, არა, ასე არ. აი, ახალი მოსულია, გაგვითანა ყوار ხართ და გაკოსეთ გულებში რა. დაცხეთ, დაცხეთ. გაიხარეთ. ვინც ხარ თქვენან უყوار ხართ? შემდეგი ბიჭებო, 4-4 არის ანგარიში. აი, თუ იხ. თუ იხ. ვაიცა, თუ იხ. დაგერხე. აი. ზუკა პინდალი. მალე, მას დავაჭირე, ვაფშე. აი, ეს არის აის კიუბის. აა, გაჯობათ, მაინც გაჯობათ. კი, ეგ არის. ეგ არის და გინდათ. დააჭირეთ კი არა, რომ თქვი გავიდა 9:30 წუთი იმისკენ. აი, ჩემი დედას ვიცა ვარ ვაფშე, თუ წონდოდა რა იყო იმენ, ამიტომ ვინდოდი შერაგალი. 5-4 არის ანგარიში ბიჭების სასარგებლოდ. შენს მომას ვიცა ვარ ეგ ძინა, ჩვენსკენ თუ არ უნდა იყოს, იმიტომ რომ აჩვარი ძიმი ალტინერი. რა არის? ძიმი ალტინერი. ანტერერი. თუ ხოედება. თუ ხოედება, გობალი. აბა, ვიღა? ვიღა? რატის ძალი დიაზის და პროსტა გვეუნება. შემდეგი. ეკაიფებიან ძმა, ვაფშე ვერ ხვდები რა. ვაფშე ჩემი დედა ჩემეც რო დაიჭირავდი, დააჭირავდი. ოსმოუკი. რა ოსმოუკი? მეოთხე დასია. ამეცნობა. მამა, მამა. ასე ხარ ისე რაფერ მიყვარს მეოთხე დასი ოსმოუკი შევადარე. საიდან? ზარულ, ზარულ. საიდან მაგრამ ბიჭო ქართულები შეურიეთ ხო და ჩემი სიმღერა ჩამირთო და ვერკაბე მიცალი ასე ხო ამ ჩიქით გამომარჯოს დას არ მოგწონს მეოთხე დას გამომარჯოს ქაზოს ამერიკაში ლუკას არ დავივიწყოთ ხაჭო ჩვენი ძმა რომელმაც კაროჩე შექმნა ას ასევე ძმა გარშემო ის არის ჩვენი ძმა გარშემო კეთილის მოსურველი ბიჭებო გაუმარჯოს, ჩვენ გაგვიმარჯოს. მოდი, საბა, ჩემი დედას მიცა. აი, მოიცა. ვარი რა, გეხვაწებით ხომ მიყვარხარ ძალიან, მანა. ჩვენ ენაცვანეთ, მე და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემი ძმა. ჩვენთან ისე ხარ, რაღაც უნდა იყოს. ჩემი ძმა ხარ. ჩემი ყველაზე დიდი მაგალითი. ჩემე ხო გითხარი, გახსოვს სიტყვები? დრო იყო ჩემი ძმა, კაცის ძმა იყავდა დღეს ჩემი ძმა კაცი იყო. როიგო მაგფერი, ماشي ბოში იყო მიო, ბოში იყო ჩვენ დიდები ვიღავით ახლა პატარა და ხოფტე. ახლა ამბავს მოგვე, საერთოდ რა არის იცი? დღეს ჩემ ძმაკაცებსაც მაგას ვეუბნები, რომ პლეგის ჩაწერა თუ გინდა, ჯერ დაფიქრეთ მე რა ჩაწერე. რატო იცი? იმიტომ რომ 1-2 წელი გავა, 3 წელი და მე იმ პროექტს რო გადახედა, შეიძლება გაგიტყდე, შეიძლება არ გესია მომნოს. ხო, შენ იმას ახსენ. ხო რა? პატარა ასახში. ხო რა, ასახში. ერთადერთ ამას ოხუე ეკიდა, ანგეს გასუჯერებ წერეო და იგიო და ის ჩამიწერია, ის დამიწერია, მაგრამ არ დამიდია სახალხო რა. პროცნა აღვაზე ხარ ეგენი იყვენ, იმიტომ რომ ჩემ გამო. არ მადებიებდნენ, მაწერიებდნენ. მე რანარი პონჩი ვარ, მიკროფონთან მამუშავებდნენ. კარტი რო არ მოგდის, ჯე. მაგრამ მოუვა ჩემი ბედა. პროსტა კარტი არ მომდის. რა ამის მოდის. თავარია რომ ამის. ეგი იმნაირი აზარტული ადამიანი ყველაფერსი კარტები და იმით უყურებს. თავარია ჩემს მაგასებს კარტები მოდის ჯერ. ხო და ხუდი ამით რამე ისროა. სადა ეგო? პროსტა ამგენის მაგალითიდან, ამგენის ნაშრომიდან, ამგენის ნაწერიდან, აი იმხელა ჯერ მოტივაციას ვიღებ და იმხელა გამოცდილებას ვიღებ. ხო CJ-ის შემიძლია დავწერო ეგიც, ეგიც და ეგიც ჩემი ძმის. ნაზავი ვარ იმენა რა, ამ გენის, ხო ახლა მე რა ყველაფერს დავწერ, კაროჩე, ოღონ ამ გენს გოუმართლო იგი, რასაც რისაც იმედი ქვია. ო აი თვითონ იმედი. თვითონ. მე გეკრი გასხვა ჩემო ნახევარი ამოიჭერს. ელა ვქვა, შეიძლება რომ გამოფხიზდე მასალე. და ასე არა. ეგი უკვე დაატავრა ძნელება. ქვენაირი სამაგალითო ადამიანი ნეტა ბარეოს ხავდეთ იმ გვერდში რომ გამეიხედო პატარა თვალეში რა. ასე მინდა რა. მაგია კლია, თორე ისე кайფირონები არის. ბიჭებო დაგლოცავთ. მეოთხე დას გაუმარჯოს. მადლობა, ბრატია. ძალიან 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 მაგრები ხართ, სამაგალითო ხალხი ხართ და
აი ამ თქვენ ძმაკაცობას გალოცავ და გაგიმარჯოთ ღმერთს. მოუსულ წარმატებები და სულ მაგრად და მაგრად იყავით. მადლობა ძალიან. ჩემს და მთელი საქართველოს პლეილისტში ხართ. ო, მენა ყოველღიურობაში შემოგევლეთ. ბავო და შეშენ. წერა აზერ кайფობ, ფეთ кайსი. ჰა, მეტა მათი თავი შემახვედრა სივრცეს. ყოველას ადგილი თავისი მე რომ მივცემ ის დეც, რა დავიდარაბა ბიძე, ეგრევე ხოცე ვარ ქუთაისელი ვიძეა. ხო, მე ცხა ვიწყე ფერას, ძეია ხოცე თქვენა ყოდი ფერას. თქვენი თვა ყოფილი არ ვარ თქვენი დედა, საცვალებადი ხასიათი მე ბიცეს ასე ვარ. ვიცი მახენა, გამიწოი მენა, მოიცმენ და ხო ვიცი და მოუსვენ და ყველა. ვიცი ბაზარო ხომ მოუსვენ და ვერ ხარ და მოგიარება კი თქვენ იქე და ნაკლედა. გავახილე თვალი და მაგილიცა მოძრაო. ვერა სული მომძრაოს, ვერ ფიქრობ არ ვიგავ. ხო, თუ გინდა შენი ფაჭი რო განავითარო, მადუსა და ჩედა თავი ერთო და ხარო. ხო ძილი და დასი ჩარი, მოძდეს ქეს და თოს თასი შარი. ჩვენი ხსენება ვაცაში შარი, არი დასი შარი, არი დასი შარი. როცა უცხოა კრდები წყობა, სულ სხვაა ჩემი განწყობა. სულ სხვაა ჩემი სტილისტიკა, ვარ მელომანი, ხელოვანი მუსიკა არის წმინდა. ვის ხელი არ გაიწმინდა და ფეხი არ დაიწმინდა, ის მოედოს პეროს პარაზიტი, ვით ერთი ორჯერ იბოდიალა ეგრევე გაითიშა. ვიკარგები უსასრულობაში და ვეძებ ნაპირებს, ვიხსენებ და ნაპირებს, მხედავარც ერთი მათგანი არაფერს აპირებს. ისე ვისწრებ ამ პირებს, ვიცი ფობში რაღაცას აპირებდე. I'm a London, მე ვქმნი სტილს როგორც London. I'm a London, მე ვქმნი სტილს რაც მოგწონს მას. ზმი აზრები წინა დადება მოლტენი არ დამიხმარებია სოკრატე და არისტოტელ. მე არ დაპყვება ექსკორტი ეს გზები ფეხით მოლტელე. შენთვის უცხოა ეს ხოდი დესპოტას პირში როუტეს. ჩემი გილწი ჩენი ნინძა გაიკვანცა ჰაერში. მოიხსნა რაცა კინძა ბიძამ ჩაალაკა ფაიში. კაიფში ხარ თუ ჰაიფში, არაფრის არ ხარ საიმში და გაეშვი ფანტაზიებს სხვანაირი ხარ ლაიში. კაიფს ხედავ კაიში, სულ არ ვეძებ არავიში და ამ განდონების გამო მე ნერვებს აღარ ავიში. თუ ინმეს რამე ეშლება მეტყვი სანამ მივცა პირში ენა და ატიო სტორი არავისიან მას. წაფში თიში თვიში ზისი ფიქრობს ნები ხდა. ფიქრობს და სიგადისა უწევს ბოდი შემისნა. ვერავინ ვერ გაიგო, ვერავინ ვერ ვიხთან ოთხები ხდეს ვებ ჭამენ. მე რამდენად უნდა გითხრა, თუ იბადება შეკითხვა ორტოვებ უპასუხოთ. ვამბობ როგორც არის თქვენ, როგორც არ სამ და გააბუკოთ. გააფერტალოთ, გაარიაოთ, გაამუკოთ. მაიჩაც არ შეგიძლიათ რო სიმართლეს ალღოა უღოთ, ან ბოლომდე გაუგოთ, ან რამე რო თქვენ მესაუბროთ. გახარ ჩაჯმულები ვით ეს ვისტაილის შემოვიყვანე და პროსტა. ეს ვისტაილი არ მომეხარ შეთვის პირადად რა. ა მე უნდა გავაგზელო. ა ა ა ა ა ა იცი ამ გავითა წერა მომიდავს ნობთავს ბოს კლავ და მეთობი რომ იმყავ გონითან ვედერებს აქ ზოგირო ქიმაოს და ჩემის ზონის კაში ვაპატარაო ვიდა. ა ო თასო გვერდი წავ და ანუ ვაჩე გვერდი ერთმანეთის ხავს და მანუ გეშებს დარშია წერდი ესე გაფმოცებდი მეძლობას დანდობას გონი ერთმანეთი თუგებია წინახობას ვიდიო სუდი ისკე ნამდენი გავიარეა ჩიაკოს ტელეფონზე მეტოსოც გავარ ქსაში ვარ ათი წუთი მაქსიმუმი ლუდი წამომი ღება ჯახავარ ანუ თავს არი ქებს მანი კარაფიქრებს და ცოტა დაგველია ისე კეთვის გაფიქრებს ხო ა სარდაფიდანის ვისასის დასი ოთხიანი და თანამეტაფში გამითამ ნაბიჯებით ბრახტა ბანცალ და თვალს მოვერევით და გზად ბალაგა სხვა სიჯე ხოძია და რამასალამა და ბალამაზე თარემარე სადა ვარ გელაბა. დღეს ვარდ რატისთან სტუმრად გადაცემაში. იმ გადაცემაში შე რო წინაზე იყავი, ახლა რო არ ახარ და მესამეზე რო იქნები. გადაიცი რომ შენი ძმა შე რო გავიდე. და შენი ძმა, შენი ძმა შე რო გავიდე, მე იბრალა თავზე ოღონდ შეშენ. აი, ნაი, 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 რა. აი, ჩვენები და აგე კიდე სულ ჩვენები ბრატ. აგე, კვაჩე. მომიკითხეთ რატი, მომიკითხეთ. აგე რა, რატო რა დაელაპარაკე ბრატი.
შეჭება ვერ გამოიცნოი ტუპაკი. ასე რა სპაზმობ თაზო? გაზდა საბა ახა მელომანს გავს ბოზიშვილი. შე მელომანი ხარ ხო? თუიცო და არა. აა როლია. არ ხარ მელომანი დამანი არ მინდა. არ ვარ. არი და ვარ. ალო ჯე ხა შე ვადიკი ბოზიშვილი. კარო ამი ფაგებ 6-4 ხო? 6-4 შენ ახლა ხალხს მიესამლე და მიმართე აგერ არ კამერები. მოგესალმებით, მე ვარ თამაზი და თუ შეიძლება ვისარგებლებ ამ მომენტით და გამოვიწეროთ დასი 4 ყველა პლატფორმაზე. რა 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 ტიბრა. ბაგი რა. ჩუ ბიჯო. ეს მინდა რომ ესაა ჩემი განაცხადი. განაცხადეს ბიჭო. შეჭება. კაი, მეიცა ეწოდე. შენ ინფლუენსერი ხوار გახდე შეჭება. ჩასწი. ინფლუენსერი ვარ. სარგებლე მომენტი და გამევიწერო 104 ლომას გავეძე. ვინც ხას ხوار გარ გამოგიწერს და დაგიწერს და მოგწერს. ლოჯი არსო. განანებე თავი ლიო. ნუ აძალებ ხალხს ნუ ტენი. ვინც ხას უნდა თვითონ მოვავეო. აკა, давай, წადი ახლა თავი და გვალები. გაკონცე. აი, გასი გამოიჭერე ხალხი. ელა თაზოზე მიგიშნები. 6-4 არის ანგარიში? კიდე 6-4 აბა. აი, რა ვერ მევიგი. 6-4 აგებთ. ეტრემ ხელი სამეიღო, ბიჭო, რა შეძახი. შავი პრინცი. შავი პრინცი ჯოკერი. აა, ფიქრობს არის, კი. ხო და მე რა გიჟა შავი პრინცი. ო, დალე. ბებერი და ჯერონიმო. ბებერი და ჯერონიმო ვაფშე რა შავი პრინცი შეიძლება. ჩემი და შავი. არა, მარა ფიქრობს, წაიღერა და უთვლი. ფიქრობს, თქვა და უსიო ფიქრობს ქვია და უთვლი მე რა ჯემი. კენაცვალე. ეს ჩათვალე ფორა მოგეს. დააჭდება და მე ფიქრობს, ფიქრობს. ჩემზე უნდა რამე გაიგოს. სვათანა ჯზარა რა ფესი ხო. მონაყოლი ხვისი და ხვისი. ეგენომი, ვიცი, ვიცი. აი, მაშინ ძველებს გამომარჯოს, აი, ჩაუკრის გამომარჯოს, ჯოკერს გამომარჯოს, ჯეროს გამომარჯოს. აკადემიას. ვინც ძველია, ღირსეულია. წესიერია, პატიოსანია, მოსასმენია, დასაფასებელია და სასიყვარულოა, ყველას გაუმარჯოს. შავი პრინცის ზებნილების თამადობის, რა. იგი თბილისში კიდე კაი ხალხია, ხვაზე ხარ. აი, ექსესი იყო ჩემო შოვის და სულო და ყველა ვინც ნელია. ტენტენა. ვაუ, აუცილებლად. აფი.
გაუმარჯოს ყველას უმრავლია და ვინც მისეულია და ვინც ცოტა თავისებურად მისეულია და არამა მისეულია ყველას გაუმარჯოს კარგი სადღეგრძელოა ღირსეულ ხალხს გაუმარჯოს ყველას ფეროში და არა არ გამოგვიდა უბიში ხალხი გამოგჩა მაგრამ ყველას გაუმარჯოს შავი პრესის დამსახურება არის ეს ოპი არსებობს ამიტომ გამომარჯოს შავს და შავის თამადომი ყველა ძველ ღირსეულებში ეკაუნდა ერთ-ერთი მთავარი იყო მაგრამ ჰაერში გვამიფხო დღეს არის საქართველოს ჩეხეთის თამაში ეხლა იწება ძალიან დიდი გული ბალაში და უნდა გავიდეს წარმატებები ბუდუს და წარმატებები ჩვენს ბიჭებს და იმედია გავაკ წინდა წინ რა თქმა უნდა მაგრამ გვამაყეს ეს ბოლო ერთ წელიწადში და უფრო და უფრო კიდევ წარმატებები ბიჭებს ვერ აგიხს როგორ მესაც ფეგურს არ ვუყურებ. არა, ხო დაიწყე ხვიჩა, რაც იკადრა და ხნა, მისმენი ხურება დავიწყე და მერე დავამუღამე ეს ჩვენი ბიჭები, ბუდუ, გიო, ყველა ძმა. ვაფშე საქართველოს გულით, ისტორიაში უმეცლიერე ფეგურს ასახელებდნენ, რა ნომრავდნენ. ჩემი აზრი, ნახე, ჩემი პირადია, ჩემი ვიღაცებს კინკლაძე ურჩევნის. მეც მაგრამ მეყვარ კინკლაძე, მაგრამ ასევე ხვიჩა მაგრამ აი ფენომენი. საუკეთესო რა არის, ვიჭერები. ბაჩი შემო. ყველაზე დასაფასებელი ისაა, ძმაო, რომ არც მე არ მეყვარს ფეგურს და არაზუსა ყოფილი. ბაჩი, გავდაბლობას, მაგრამ რას ბიჭებს გააჩნია? დედას გეტიცე. ეგეც ერთი პლუსი ადამიანობის მიმართან, ნახე? ბიჭო, ყარაცხელი რანაირი ტიპია, იცი? თვითონ რა, როცა შედის მოედანზე რო ხებულობს ბურთს ყველა ველოდებით ვარას იზავს და ბიჭო მაგ ვარას იზავს ამართლებს რა და ბიჭო ჩემი აზრით ვაფშე ისტორიაში თემა საუკეთესო ფეგურთელია სხვა თემა ვაფშე და მაგარი წარმატებები წარმატებები და ეხა დაიწყო და თან გადაცემას წერს. თან ერთი თვალეთი და ყურით იქით. იქით და თან ერთი თვალი და ყურით იქით ვარ და კაროჩე წესით მეორე ტაიმს მოვასწრებ. დავა. გადავინაცვლო შემდეგზე ყურადღებით. დავა. გაჭი. თუნდაც მარტო გეთამაშე. აო, აპა! თუ არ მოგვიგოს, მა. კაი, მოდი. მოდი, ზუკა ვეღარსავს რა და მე ვიცი რომ აღარ დაგალოცო. დემიცები სიცხვით. სპირტსმენები ვარ ჩვენ. არა, სპირტსმენები. სპორტსმენები და სპირტსმენები ვარ ჩვენ. დალი. ყველა ჩვენ ქართულ ვაშკას გაუმარჯოს, ვინც ჩვენ გვასახელებს, ჩვენი სახელი გააქვს. საქართველოს სახელით რომ დადიან. აგერ ჩვენ ახლა მედლები ჩამეიტანეს. აუ, პარაოლიმპიადელები. მე როგორი ბედნიერი ვიყავი, გენოზე ვიყავი უფრო მეტ, მაგრამ იმიტომ რომ არც გამოჩენილი იყო, არც იგარსე კი, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ხალხს ყურადღება მიეცა. ბრინჯაო და ვერცხლი ქონდა და ეშრომა საქართველოსთვის იბრძოლა. ორივე ლაშანჯო, ბექაური და მაგენი რა, სულასე იქნებია. ხურჩი მესმის ნიკას მეტი და ბაზარი შევყავსოდი რას არ დობერტე მეტი თქვი და მე აგერბოდი მეტი ხოდი ქუჩაში ვარ სანამ ბაიტობდი რას ბალამუტობდი მე მეტას ვარ кайფობ მეტი შორტ იქეთი ხოს გავაგზელებ ჩალიჩვარა ერთი გადატრიალება უნდა პიშიშარი სხვანაირად მოკვეთებ შემზე ეფექტი ამის რაც ვიყავ ის ხურჩები ისე ვარაფერი ამწვნის და თანხლის ფიქრი აქედან მოხევაზე გული მწყდება როგორ არ ვიფიქრო უკან მოხედვა მოდი ასე ჩემენ ასე გაბასები შენში ურევია თუ არ გევასები თუ არ მეთანხმები აზრი ერთია და მართალი შემოურჩის ფეროს ხარ არ გქოვარ კერკეტი გაგალი კარბია წლები იმატებს და გამყარი ბაკალია ძმე
ჩართული ტრეკი და ბაკალი გზები ბევრია სავალი თუ დავრჩა მედრო კიდე არ არის გამოსავალი და შენ უნდა მოხვიდე აქ სრულობს ისე უმრავალი და შენით უნდა მიხვდე ვინ არის სანდო ვინ არა და ვის მეგობრად თვლიდე რამის და ვიბრიდე ხა მე ვათენებ წერე ბევრი დავლიე ვეწია და თავს დავაჯერე რო თითქოს კარგად დავარ წამით რო გავაჩერე და ნეტა აწირა ხა უნდა იყოს ამის მერე და თუ კი არ გვისმენენ აი დაგვით გადარდი ხო ხედავს ამას ხალხი რო ამოვასოთკე დარგი სანამ ერთეოვნება სიცოცხლეს გუდავს სიცოცხლე გავს ბოლო ღერია სარდი სიმეძე ყოფნას ვატარებ რუტინას ასელი თხის გაწყობას მოკლავს თავს ისე მოუკრავს ყველაფერს ასკვეცას ან გამ ვამბობრავს ფულის მომ და მაგალითი მომ იმას რომ არავინ არ მოგიშვერს მეორე მიდუმეტეს თუ თავი წყობილებიდან გამოკხავს და შენი საქციელებიდან აზრი ვერ გამოკა ბორგავ სული და დასასრულია სული ჭიდილია მიდილია შიდია გავს ამოსულია კისაში თავსებით გადასული მოსასული ერებელია სული ბნელი წარსული თქვენ მამასურ მსლობებ მაგარგა მართლა ვამბობ მართლა რომ მაგარგა არ თქვა რასაც არ შეგიძლია თავი გაართვა არც უკვასაც იპარავენ ბევრს სიცოცხლე წარტვა გარემოებებ პატრონზე დიდი როლი ითამაშა აგარავის აგარასოს გალაპერენტიდან და ხალხი რამ გაატრიპა მონდაშია ბორის ბეჟა ნაშობა დრაგი და დაჭა დაჭა იქ სადაც კითხოს პასუხი არ გააჩნდა აჩია კაშტა საზოგადოება და როგორ რამდენი უსახკარო გუჩაში სიმწრით გადარჩა და მათვალებში თქვენი მატერია ქვეტრად მოშა შე მახვედრა სივრცეს ყველას ადგილი თავისი მე რომ მივცე პიზდეთ და დავით არა ბავიძე ეგრევე ხოძე ვარ ქუთაისელი ვიძეა ხო მე ცეხა ვიწყებ წერას იჯეია ხოძე თქვენ აყოლილი წერას თქვენი ქვაყოფილი არ ვარ თქვენი დენ ცვალებადი ხასიათი მე ბიძეც ასე ვარ ვიცვე მახსენა არ გამიცნო იმენ მოისმენ და ხობის იმას მოუსმენ და ყველა ვიცე უპასარო პაპა მოუსმენ ასო ერხარ და მოგიარე მაქეთ უკვე იქედან გავახილე თვალი და ვარ დილით სამოძრაო ძარა სტილი მომძრავს მე ვფიქრობ არ ვიდაო ხო თუ კიდე შენი ფაჩი რო განავითარო მადო და დარჩე და თავია სათახარო ხო ძილი და ნაკდასი შარი მოსდეს ქესთა კოსათასი შარი ჩველი ხსენებობა ძაში შარი არის დასი შარი არის დასი შარი არა და ქვეცისის არ არის სტარი შესახვევი სახვევი თვალებზე აზრში ეცა ციჩუმეს პანტომიმის სოფლიო მე საუბრები საკუთარ მეს ფიქრის პარდამ თავის გალა ამხადა ალბათ ხსენია ვისაც ჩავაცი იმან გამხახადა აი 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 ანეკა მე ხა მინდა რომ ესეთი რაღაცა ვთქვა ან წეგან კი ვთქვი ჩემი ძმების სადღეგრძელო სადაც ვთქვი რომ ამგენის გაზდილი ვარ ამგენის დასწავლე მაგ გამოცდილება ამგენიდან მაგ მაგას თავი დავარებოთ ყველაფერს და საბაც ვიყვარს აჩოს ვიყვარს ოფსიც ვიყვარს ჩემი ძმას ვიყვარს მარა დღეს დღეობით ეტოზე მაგარი ლირიკოსის გარჩე. არავინ არა. არა, გაწევდი რა შუაში. იმენ აი, ჩემი ანი რო მაგიტო არ ვიზახი. არ ჩემს ბაზე არ ვიზახი მაგას. მაგარი ძიერია, ბარა. ა, შეულფერია ძისმის, ხო? ნებისმიერი აი ეს ძველიდან ახლიდან ახლანდელიდან მე შეიძლება დავწერო ტექსტი ამან შეიძლება დაწეროს ტექსტი აი სიტყვაზე ვიზახი საქართველოს რომ მიყვარს სიტყვაზე ვიზახი ამაზე საქართველოს მიყვარს იმდენ მაგალითს მე იყვარს ამასთან ამასთან მე ან ამას ჩემს ხავში არ მოვა იმ ნაირს დაწერს სხვანაირი წერა манера манера იცი რა არის რაკაც რო ხერწერა მოგწოს ხო ინს აი აი ზუსტად ხერწერის რაგეთა კალიგრაფია ხა გარი ახლა ვაჩე დაანგრია ვაჩე ისევი ირგლი ისევი ვაჩე ისევი ისევი ირგლი ძალის ძალის ტრეკი არის ძაძველი ვაჩე დაანგრია ვაჩე შავი სათვალით მოძრავ შავია ქალაქი შავია ქუჩები ჰა დასავლეთ მიმართ დასავლეთ გემას დასინან ბიჭები არა პრინცესი გასადის კარგად მუდა ფის თუ კი შავია თემა თემა ბლა და დასულეთ ის მაშინ ძოლებები არ შავებენდენა ის ისეთი შანსი მაქვს ხეხი დავდივარ გავკარი კარდინალს სადაც ვიდივარ ჩემი სულფარმი მაქვს იატისტი ვარ უყურებ კაპიტა და კაპიტას ისეთი ბახტი აქვს რომ არის ძინცის ყრალმე არ უჩივი გალია თო ყველა პრინცის ბზარა და და არა ვისაც ვისარა მუწევს დის ყოლას გაკვე ფილს არა ბიტებს ყვი მაგალითისთვის არა პრინცის მისუ ის მის ყოლახლეს დაუბრუნდეს მენდე უეჭველი გადაიღებს დღემდე უეჭველი გადაიღებს მენდე მე მიდასიჭი სამის ხითემა უკეთ გაგაგებინო თუ ვერდომე მე კოშკები ძალი და რაგაგებინო თუ ის მის ხეფა კრეტინო პირი რომ მოგაკეტინო თუ ის მის ხეფა კრეტინო პირი რომ მოგაკეტინო შეკეთე ხარ გაჭერ ვითხარი რატომ მარჩი თუ სიტყვას ვერ ქადაგებს საიდან
ყველა მოვარჩიე რაც გინდა ის გარჩიე და წერე ყველა მხილები თუ ჩემსაც ჩემი ვარჩიე და დავიცავი კმილები ვიტევდი ფერებს ვიტევდი ვიტევდი ფერებს მასიდან ბევრის კვირამ გამართლა სამეფო დარბაზიდან მე გესალმები მასიდან მამაქალაქიდან დასიდან და კიავსდილობ გამოძერწო თავის კალაბასიდან კვირა მევასება თუ ბაგი ბასტარა ისეთი ძევი ზმა ისეთი განგსტა ვარ მევასება თუ ბაგი ბასტარა ისეთი ძევი ზმა ისეთი განგსტა ვარ შავი სათვალით მოძრაობ შავია ქალაქი შარია ქუჩები ჰა დასავლეთ ვირთე დასავლეთ გემაზე დასიდან ბიჭები არა პლიზ ისე გასადის კარგად მუდა ფისტუკი შავია თებათება ბატატის ვაში ძოდორჯები არის შავი თვალება დიბარ ხო მესმება ხასიათები და ფლოუ მე ვარიანტები ძენი მაქვს ფიქრები თავში მოვიმარა ხო გაწყობო შვიდი რო დავალაგო კარად გავუყვები ჩემს ბილიკებს რამდენი რამე ვინაპარაკო რო შევიცვალო და ვერც მიმიხვდე არ მოიცვალო ფეხი მაკედა იქობი სადაც ახერხებს დასგახ თვალება დიბარ ხო მესმება ხასიათები და ფლოუ მე ვარიანტები ძენი მაქვს ფიქრები თავში მოვიმარა ხო დღეს ყველა გადარბენაზია და ბევრს ვიცი ენაზე საკეტია დღეს ფასის ფასანა ნაგვიანებს ის დააშავა არაღიანებს ვერ გააშავებენ დაღიანებს დააბეჩავებენ ფორმიანებს ნაწარი სიკმი თუ ზომავენებს იხილავს ხვეცსა და ოკი ისევ რიგები კოდები ციფრები ჩიპები ჩეპები ამნიკები ნაკები ბიჭები დინჯები ნაჩოვი რეჩები გოგუები ნარკოტიკები ტრაკები წინკები და ნამიოკები ტრაკები ლაპარაკები სექტები აქტები ნაკები ფაქტები და კიდე ათასნაირი პროგრამებია გაბავს დაკლავავ აბებს ამბებს თავს და გიკეტავს არაბებს ლაგავს ვინსაც ვერაფერს ალაგებს აგავს ვინს და გიტოვს ფაკულაკებს ახლავს ახლავს კალწონოს ახლავს ახლავს ფერს ვარესის გინა ახლავს ახლავს ხევს უკან ვინდა ინახავს გაღალდებს გავს და უნახავს ახლავს და გადახვალ წუიდა არაფის გავკეთებელი არ ხარ წუიდან და გადარდეს ამდენ წუიდან ისევ რიგები კოდები ზიბრები ჯიპები ჯებები ადლიკები ნაკები ბიჭები დინჯები ნაჩები რეჩები გოგუები ნაგები თემა წუჩი შეიკრება მალე როცა თვალები შემაგამეცა ყველა თოვცილი გავაცალი ხარე დიდი მაძილი არია ქარი მარე მე რო დავიცინე ხამი არია რო შენ გააცივებ ამდენა იარე რო დააშავ უნდა აღიარო და მე გაგაცივებ ხო და აღიარე დაავო დაავო დავაგზავნე ბაცხენა პენასაც ხავს და რა მართლა მართლა ვაე პაპაპაპა ჩარტი ფაშმილი ბიჭებო ენალ ზურტავს პარაზღელია პიზა ჭამენ სანამცხელია ოპა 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 დავაი ოპა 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 პენალია პენალი გოლ დაბარა დავაი დავლიოთ ბრატ ოპა ბიჭო კარგი ემოციების ფონზე გამოგძოთ ხო ნელა თამაში შესვენება არის და საოცრება იყო ხო და გავაგზავნოთ 7-5 არის თამაში აგერ ბიჭები იგებენ 7-5 და სანამ შემდეგ ეტაპზე გადავინაცვლოთ მეგობრებო მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენი მეგობარი კომპანია არის კროკო GS არის სპორტული საინფორმაციო პორტალი სადაც ნებისმიერ სპორტულ სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ გამოგძოთ ხო იასთან 3 2 1 მოიწა ეს დავაწიო
დაიჭირა. ოპა, დაბრუნდა. დაბრუნდა თურმე. მაგას საუნდოდა, ჩე. მაგას მე წეცნობდი, პროსტა სხვაგან ვიყურებოდი. მე წეცნობ, მაგას უბაში შეხვდა, ამაზე და გავაყლებდი ძემან. ამის შემდეგ იმჭო ეხა ვინც ვერ გამოიცნობს, ვინც ვერ გამოიცნობს სვამს ბომდან შე. ახლა მე გავიხდება გლახი. კაი, ხო, აუ, კაი, მასა. მასე ლუიზა. ჩაკაცი თანზუკას ასვლას ხანეს. მე ჩემთან მართალი ვარ. ჩაწყობილია. რა, იაბა, აბა. ან ერთი წამი, გაჭვი. ჩაწყობილია, ჩაწყობილია. ან იგივე შეიძლება რომ მოვა. მე არა, არანაირი. არა, ვეო. არანაირი შავ პრინცია. მე დაიწყებული ვარ. მე ბომდამშენი, ბომდამშენი ბიჭებო, ბომდამშენი. ვის აგეთყარეს ხო? აგეთყარეს ხო? აგეთყარეს. აი, პროს და ხო დაწმუდი მოვა. ბიჭო, რა, ძმა, მასე ბერი. მასე ძმა. ასე ძმა მე ჩავაწყობ ხო? მე ისე. ზოგი. მე რეკი რა დაიგიცი? იმენ ტექსტი რომ ვერა და ნომერ გვაჯობოს ისე. დავაი. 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 მე წვიდა ბიჭო. მაგარი აუ რა მხია ჩემი დედაცის. დავაი, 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 დავაი. მე წვიდა ბრა. დალი შეჯიკი, დავაი. ასე რომ ეს მიმოხდება. ნელა. ელა ბიჭო ჩემი ვაკაცია მიმედი. საბ გესმინდა რა. ჰა, ზალასა ბრალდო ქვედება სეფრა ბალია ზაგასორი ხანაშორებიც. ნინდა, ნინდა დედაცვისა ვარ თუ არ მიგოდეს, იმედია რომ გამოუცადო მომი. ბალია. არე რო მე რა. დადასვენი შემაში გიტარებს ვა ჩემი დედა. მომი. ქეგ დახავთ მე რე სიო ზალასა. ბიჭო რა თქვა? მე რო ვამეს ვაზი იმსე ვიფე ა მე და ასრო ეს არის ნიგერები პარიზში ჯეიზი და კანიე ვესტი მე გამომიჩანე ვიდო დალი ბიჭები დალი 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 და დალი დალი არა ჯერა არა არა ჯერა დავაი ბომბავშენე დავაი ჩვენ ზომას გამომადეთ ჩვენ ზმაკასობა და ჩვენ ურთიერთ პატივისება დავაი იასი რატის და წასო თამადობი ყველა სიყვარულს და ურთიერთ გაგებას ქალბაჟი გაუვარდა. ასოფისი ბაზარი არ არის დღესდღეობით. აქამდე შეყვარებული იყო. დღეს უკვე რა რატია საავფაში უეჭველი გადავდი. უეჭველი შეთავსის. შევა ტექნიკურად ვითავდი. ასოს და რატის გაუბარ? ჯოს. გაუბარ? ჯოს. გაუბარ? ჯოს. რაიეს და მარის გაუბარ? ჯოს. გაუბარ? ჯოს. გაუბარ? ლაოს და სურას გაუბარ? ჯოს. გაუბარ? ჯოს. გაუბარ? ჯოს. გასვენ კიდე მარე გაიცა. შე ხოლმე რა სწავა? პროჩუდერეს ანგარიში და დავაგრძელოთ, ხა? მეგობრებო, სანამ განვაგრძობთ, გითხრათ კიდევ ერთხელ აღწერაში იქნება ბიჭების Spotify-ის ლინკი. გადადიცმაოთ, ხიანად და კარგად. ეს ბიჭები ქმნიან ისეთ პროექტს და ისეთ რაღაცას, რაზეც თავები გაიზრდება. მე ყოველ სანამ YouTube-ზე დაიდება, მან როიდება ძალიან დიდი ხარისხი იწევა რა. ვაფშე სხვა თემაა სპორტი. რაღაც ამბობს რატის. ორ მაგას წევს ხარისხს. ასევე მეგობრებო, ჩვენი აქტივ გამოიწერეთ რატის ბანის დასის აღწერაში ხომ ყველაფერი და მოგეთ განვაგრძოთ რა რო შეგვიძლია სანგარიშა და ბიჭები. იგივე რამე ოღელა. წინაზე ბევრად ხიზეთ. აჭი რეკა სოათს და ვინა ვერი წარე? ე შენ წარე? ტუპაკი, ტუპაკი. მე დავაჭირე პირველი. მე დავაჭირე შენ. არა თქვა აჭია. დალიეთ, დალიეთ ბიჭებო, დალიეთ. დავლეო. და არ უნდა. რატის გაუმარჯოს. საგარდოლო ჩახედი, არაფერი გამიგეგეთ. ვინა აბა, ვინა? ვინა? დავაი, ვინა თქვი? აი, ეგ არის ძალადობა, ზვა. ოო! ეგ არის დალიეთ, დალიეთ ბიჭები. არაფერი ჩემს მაგ.
ოლიმპიადა ხო იყო? კაი, ხომოის, კაროჩე, შენო ბიჭებმა. პარა ოლიმპიადაზე, კაროჩე, ქართველებმა ვინც გასახელეს, ვინც მოიპოვა ოქრო, ბრინჯაო, ვერცხლი, ყველა მაგათ გაუმარჯოს, კაროჩე. მე მინდა ვახტანგ ახობაძის სამადობლით თქვა, ქუთაისზე ავტოქარხნების საოდელი ადამიანის, ხო? ვერ შევფი ამ ადამიანს და ვერ გავისანი და არ მქონია მაგის ბედნიერება და სიყვარული, მაგრამ აუცილებლად ახტანგ ახობაძე ოლიმპიადაზე ესე გახდა. ხო. კრავჩედი მგონი არ არის ოლიმპიადის სპორტი რა. არ არის, არა. არა. აი ესე გახდა შემოგვიდა ჩემპიონი და აი ჩემო დასაფასებელი ადამიანია. არის ცოტა მაგის შესახებ ხალხმა. არც მე არ ვისოლის, ვაო. ანალოგიურად არის ცოტა ხალხმა, ვერავის. ვერანაირად ვერ გავაკუნებ ხვაზე ხარ. ცუდია, კი ეს ფაქტი რომ მოხდა. მაგრამ მე აი მე როგორაც დააფასა და დააფასეს მადლობა იმ ხალხს ვინ ამას დააფასა ჩაეხუტა მოეფერა და შესაბამისად მოიცა მოუმარჯოს აო რა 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 აი სამ კაჩია ერთი სამ ახ ეგენ თქვენ გამეისწორე ამას მე ვიღერე ფოლო ხო ვიღერე უ რა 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 შეხიზე ხო იყავს და რა რა რომ დვალა გარა ხოა ჩემი ხულა კი ჩემი ხულა ჩვენ ხო ხო არ ვიმღერე, ბიჭო. აი, რაკაცები ხეთ ხეთ რა ხო იყო? აშკარად გოდა. მოდი, წრი წრი და გაიმარჯოს რაკაცებს. ხო, ეგრე ხო ჯობია. დავარ. დავარ ჯობია. ჩერშენ ხელ. უეჯა იგინო ეს. აა ეს კარი ფანტავს, კარი ფანტავს, კარი ფანტავს, კარი ფანტავს. დას. ნამ, კარი ფანტავს. აჰა. აი, აუცი, აუცი. კარი ფანტავს. Snobrits, zobtes mostan zoxis, zoxes tumiqwebi, snobes zilisini megobrebi, notes imis twis, qola znoba, qola istkma, xno ise rogos surs rogos ginda, es emocia, es emocia, es emocia, es emocia, kari fantos ta grovebul qola tsasulis nagos meki isabgava rubanshi da zevtan eta tara, webdi rutinas ta viertobit da gvaqs da ra gvaqs mishnelovani ertmanetis garda, sadakhat akaval ikaval, tsuki vermitsani მიაგიხსნი ვინავარ ჩემი ვინაობა და ასე ბიჭები წერ ტრეკს ვეტანებით სასმელს ჩვენი შეხება ინსტრუმენტალთან საუსარი გარეთ არის ქარი იგული ბევრი მეგობარი ლოკაცია ქუჩა კიდია იმანები საზდობთ იყოს რაც არის გზნობრიტს გზნობთეს მოსო ზოგზის ზოგსერ ხვები გზნობებს ილისინ მეგობრები ნოტებს იმის თვის ყველა გზნობა ყველა ისხმა იქ ზო ისე როგორ სურს როგორ გძინდა აჩო დაანგრი ანდარა გინდა ანდარ დაცხაში აღე პანჯარა აგორატულა და გიხსნი ძმა რაი არაინა დაგება მიდიხა დასიდა თემებს იხსნი ასიდან ასივე თემას გადაგიშლი თუ ერთები საიდა საიდან მოდის ამდენი ძალა ქუთაისელი ვარ რაი აძალა თუ იმე ცუდად სამაიძალა ძმებმა სულგედა საუბური ჰავა კია კაი კია სანამ გადაკარი ეს უბალია ბიჭო აი კარი კარი ძმებთან ერთად ჩავიკარი სიტყვის ძალა ძმა აი კარი რაი ლა სიმონ ქუთაისელი ვარ აი სიმონ დასელი ვარ აია სიმონა ვიკუჩურია ზამი ვიკუჩაში ვარ ხივა როგორც გამურა აქცევები და ალაგე იყავია ტურატურა გამემწერ ტრეკს და ხვევს ფიშა შენია თეთრი ჩვენ ვეთ ფიშა გამემთიშავ თავთან თანცარ ვიჩიტები ზასტავას და ჩვენია კუჭა ჩვენია ბანდა ჩვენია ტრეკს უსვეთ თავთან აგეინაზო თუ გეინაზე ჩვენი ბრატები ადგებიან თავზე დასია 4 დასია ხაზე მუსიკა გაგრაფას ვის მაუნდა დრი ხაზია ინტელიგენტ ვის მაუნდა დრი ხაზია ინტელიგენტ ვის მაუნდა დრი ხედავდით ზეთ მეტავდით და ელოდით კომპოზაცი შეგიფრიდათ დაკეთეთ ეკრანი პირისთან ამშიგნით მაუზერი შეგიფრინდა მეტი შარი კი მაქ თუ შარი გინდა უშველე თავსალა ქუჩა შებინდა უკვე გავიგებინას როგორ თვიდა რომელი ბოძი რა პრობლემას გვიწვიდა გავისარვეპარები უკრიდა შეგვიდა ვერ იქნება როგორ შეგინდა ვინ გადაგაგდოდა ვინ დაშეკვიდა მაგ ხეებს თუ ენდა როტა გაგეკვიდა მერე მოიძიო კიდე გლახა ხახა მაგერ ისა ყოდეს ბიჭო ბახა ბახა რა დააბრეყო ვინ დააბახა ჩანჯო ფონ ტროხა ტროხა ბაზრებ გაწიე გვერზე არ ვარ იმეცე მე მაგერის ვაგდენი ნერვებისა და მაგ რა თვიდა შტირი და რკინა იცი ჩემი სახელი ვინა ვარ სადა ვარ მომიზიე მოდი მიპოვი ბეყატო და მე გასაკვე პირდაპირ მითხარი შორი და რასის თუ გიტარო და შესაკი და ჩაფიქრე დამანებეთა ვიარ ვარ ნორმალურად არც მორალურად არც ფიზიკურად აქ ვიარ თულად და მაგას გიხსნიან მინდა სწოლა ხელს თუ გამისწვი საგოლი სამ
სამი ნოლია გადაო შემი მე აი მინა კარტული დები ჩაყვავდა ბრატ შუქრო შაკრა Там соплио сватник хваса, меня скором петрискари, самутамо дайраза, парестета бидат бидас, мадоула диарева, татататика бодакабитан, вала самус висит, эна мамулия зоми, да мамулия римаса, меня скором синдискари, самутамо дайраза, ჩემი კვერდის შვილი ტოზია ჯარის კაცი გიორგი მამარდაშვილი ფერმუცო ჩემი თამაშია სოციალი გოლი და გაბაზე და კაშია იქვია გვიფელია დანებება აღჯვევია შვილი უმიცი და იშვილი ბალიკა და იშვილი კოი კოი სკირია გამოხედავ ამ ხარს გაიცობ საქართველოს და ჯობა კალდავას ხუჭა პარაცხელია გიორგი მიქაუტაძე და ჯვარი ქცელია გაიკეთე თუკი მოგვიშას და ამარდაძე და ხუთა ისევი საიმერი ბუდიშვილი ვარძე იმედები დაულია ჩვენი დროშა დაფრიანებს ჩვენი დღესასწაულია გავარღვიეთ კლეთა ზვარი დამსოფლიოს ვაწვით ხმასა ვინას გვაროს ზენკის კალი სამუდამოდ დაირაზა ხარეს ხედავ დიდას დიდას მადონა დიარელევან ქვაპიშვილი, ათუდაშვილი, კოჩორაშვილი, მამუჩაშვილი, კუკაშაშვილი, ყვილი დერხან დერხან! ზოლფის როლი, ოთხით ნოლი, ბერდი! შემოგევლეთ პიაველიქში ბიჭო. რა ვიცი, მოდი. დაგიაო ცვეთები ჩამოდის სახელება. შემოგევლეთ პიაველიქში. პიაველიქში შემოგევლე ბრა. მაგარი იყო ძა. ვის? 4-ით მოხდა. ხანდა 4-ით. დღეს რატია ჩვენი კამპანიორი მარტალია, შეგვასღა შამპანიური. თემა ერთი. მოდი, მოდი, დავაი, დავაი, ვაჩე, მოდი რა უცხო. ქართველები ვარ, სულ ყოველთვის მაგრენს. Па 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 па. Закахало жаума. Жаума чо! Жаума чо! Опала, бичо, опала. А დიდება, ყალი ფარავდეს, სწავო. დავაი, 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 რატის, სწავო. მადლობა რატის. ამაზე დღისთვის ამ შვენიერი გადა ანუ გადაცემა იქით იყო, სწავო და. აუ, მართლა გადაცემა. ყოველი შეხვედრისთვის, დახვედრისთვის, შეხვედრებისთვის, დაფასებისთვის, სწავო და მოფერებისთვის, სხვაზე ხარ და ამ ყურადღებისთვის, სწავო. გადა ამ გადაცემის გარეთ რო ვთქვა, ყველაფერი შეგვასწავლოს. იმიტომ რომ რატის ჩეკით და გულით მიყარხარ და ეო მოკლერ გეთქვი. ეს ბასთან პირველ რიგში ჯანმრთელობას გესურვა. შენს იმიტომ რომ კაცი ხარ და ადამიანი ხარ. შენ ოჯახთან საყვარელი ხარ. ეე, კაცი ხარ და ადამიანი ხარ და მიყარხარ მე შენს მაგაცური გულით, სიმო. ეს ჩვენ შეგეუბნეთ. ბაჭო, წარმატებები. ბაჭო. ხარ და გაფასე. ბარ.
შენ მომაჩვენ არამატა შემოგიმოთ ბიჭებო ზატის გაუმარჯოს გაუმარჯოს ზატის ერთად გაგვიმარჯოს ერთად გაგვიმარჯოს მაგით ვარტალია და ზატის და იმიტომ რომ ძმობა ყველა მიცე და ერთად გაგვიმარჯოს და რაღაც გაუმარჯოს ბიჭებო ენაცვალ მაინც ზატის გაუმარჯოს ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩვენ თან როიყავით ვაო სტუმრად და რა ვიცი სუ გამიხარდება ყოველთვის თქვენი დანახვა ნებისმიერ ადგილსაც ვაო ანალოგიურად სუ მაგათ იყავით კარგად იყავით და რა ვიცი რა გამოიწერეთ ჩვენი არხები აუცილებლად წინ და წინ წავიდეთ წარმატებები ჩვენ ერთად ვაო ხადი ხიდაშასე საქართველოს ნაკრებს ბიჭებო ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის რა ემოციებით მოგვანიჭეთ ძალიან ძალიან მაგრები ხართ მოკლედ რა და აბა გაგვიმარჯოს. ყველას ეს გაგვიმარჯო შენ თამადო ვიცი. კვარამ დაიწყო, ჩაკვეტაძემ გააგრძელა, მერე მიქაუტაძემ, ქოჩორაშვილმა და რავი, მოკლედ გაგიმარჯოთ ბიჭებო. ყველას გაიტაროს გაროჩი. 11 ნული გვიდა. ყველას გაიტაროს 11 ნული მოგვიგო. მე დასწავარ ბიჭო, 4-0-ია. ბიჭებო, დიდხანს ვეძებდი და მერე მივაგენი, თურმე ჩემ თვალწინ ყოფილა აგერი.